ბოლნისის მუნიციპალიტეტის საკრებულომ საქველმოქმედო აქცია გამართა. დეპუტატებმა და აპარატის თანამშრომლებმა საკუთარი სახსრებით შეიძინეს საკვები პროდუქტები და სიმონიანცის, ჩაგელიშვილის და თაყნიაშვილის სოციალურად დაუცო მრავალშვილიან ოჯახებს ზეთი, მაკარონი, ფქვილი, შაქარი, ვერმიშელი, წიწიბურა, კარაქი, შესქელებული რძე და პირველადი მოხმარების ჰიგიენის საშუალებები გადასცეს. ყოველთვის დროულია თუ როდის მერამეს გაუკეთებენ ნამდვილად გაჭირვებულ ოჯახებს. რა ვიცი, ჯობს გვიან ვიდრე არასდროს უმით უმეტეს, მაგრამ ყოველთვისაა საჭირო. მარტო ჩემზე არა, შეიძლება ჩემზე ბევრად გაჭირვებულებიც იყვნენ და რავი, თუ ამ სიკეთეს კიდე გააკეთებთ და ღმერთმა მოგცეთ, რომ იყვნენ ძალა და ეს ყველაფერი, რასაც გული მთავარი, რასაც კარნახობთ და იმას უკეთებთ ხალხს, ამაზე კარგი, რა ვიცი, არაფერი არ იქნება ალბათ. უღრმესი მადლობა. აი მართლა არ ვიცი, ნამდვილად მარტო ეს ერთი კი არა, ძალიან ბევრჯერ გამიწიეს დახმარება. ძალიან დიდი მადლობელი ვარ და რა ვიცი. ბოლნისის საკრებულომ შექმნა ფონდი, სადაც ყოველ თვის ხელფასზე დეპუტატები და აპარატის თანამშრომლები გარკვეულ თანხას რიცხავენ. სწორედ ამ შეგროვილი თანხით დღეს ადგილობრივი კანონმდებლების სოციალური სამსახურის მიერ მოწვლილი სის მიხედვით ყველაზე შეჭირებულ ოჯახებს დაეხმარენ. თითოეულ ოჯახს 150 ლარამდე ღირებულების პროდუქტი შეუძინეს. წინა საკრებულოს თემაზე გაჟღერდა ინიციატივა იმის შესახებ, რომ ყველა დეპუტატის მხრიდან მზაობა იყო ყოველ ხელფასის თვის ბოლოს ხელფასზე დაგვედო შეგვექნა საქველმოქმედო ფონდი და გამოვითხოვეთ ყველაზე სოციალურად დაუცველების სია და ვეხმარებით ამ გაჭირვებულებს. დეპუტატი არის ჩართული ამ აქციაში, ასევე საკრებულოს აპარატის. ეს არ იქნება ერთჯერადი. ჩვენ მოთხოვეთ სოციალურ სამსახურს სია უკიდურესად გაჭირვებულების. რაზეც მოგვაწოდა 10 კაცის სია, ჩვენ შევეცდებით, რომ მოვიცვათ ეს უყოლა და უყოლას დავეხმაროთ მაქსიმალურად, რიცით შევძლებთ. მსგავსი აქციების გამართვას ბოლნისის საკრებულო ყოველთვიურად გეგმავს. მათი განცხადებით ეს პერმანენტულ სახეს მიიღებს და პირველ ეტაპზე ქალაქს მოიცავს.